წიგნების ტაროა მე ალექსანდრე ლორთქიფანიძე ვარ და დღეს წიგნების ტაროს 22-ვე სეზონის ჯგუფური ეტაპის მესამე ტურის თამაში უნდა ჩავატაროთ, რომელშიც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან პიკნიკი მტვრისპირას და ამალთეა. სალამი მეგობრებო. სალამი. როგორ ხართ? შვენი, კარგად კარგი. განწყობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ წნეხის გარეშე უნდა იყოს, კარგი უნდა იყოს, იმიტომ რომ ჯგუფიდან სამწუხაროდ ვეღარ გავალთ, მაგრამ შეგვიძლია კარი გავიჯახუნოთ და დავამახსოვროთ მაყურებელს თავი. ყოველ შემთხვევაში მე მოლოდინი მაქვს, რომ ლაღი, თავისუფალი, სასიამოვნო და საინტერესო თამაში შედგება. წარმატებებს გისურვებთ. გეტყვით, რომ თამაშის ბოლოს თითოეული თქვენგანი მიიღებს წიგნის ვაუჩერებს ჩვენი პარტნიორისგან, გამომცემლობა ინტელექტისგან. ასევე გეტყვით თქვენს და მაყურებელსაც ვეთქვი, რომ ტრადიციულად წიგნების თაროს პარტნიორია PSP და ჩვენ გვერდში გვიდგას და ასევე ვთქვათ ისიც, თუ რა არის მთავარი პრიზი, იმიტომ რომ საბოლოოდ სეზონის გამარჯვებული აუცილებლად გაემგზავრება საზაფხულო სკოლაში კემბრიჯში. ეხლა კი მე მგონი აღარაფერი გვიშლის ხელს, რომ დავიწყოთ თამაში. დავიწყოთ თამაში წიგნების თამაში. პირველი რაუნდი, პერსონაჟი. გამოიცანით პერსონაჟი, რომელიც მე-20 საუკუნის შუა წლებში შექმნილი ფენტეზი სერიის ერთ-ერთი ცენტრალური ფიგურაა. იგი ნებისმიერი სხვა პერსონაჟისგან განსხვავებით, სერიის ყველა წიგნში გვხვდება. გმირის გამოჩენა ყოველთვის გაზაფხულის დადგომასა და ბოროტების დამარცხებასთან ასოცირდება. საინტერესოა, რომ გმირი ქრისტეს ალეგორიად მიიჩნევა, რასაც მისი სიკვდილისა და მკვდრეთით აღდგომის. ამალთეა? ასლანი. შეიძლება, კი, მოკვდა და მე გავაცნობ. ვისი პერსონაჟია, რომ ავუხსნათ მაყურებელსაც? ლუისის, ხო. კლაივ ლუისის ნარნიას ქრონიკების მთავარი ლომი ასლანი, ეს სწორი პასუხია ნამდვილად. ეს არის ასლანი. თეოლოგიით დაინტერესებული იყო ბატონი კლაივი და შესაბამისად ესეთი ალეგორიაც შემოგთავაზა ასლანის სახეში. იგულისხმარა ამან ქრისტე. 3-0 ხდება ანგარიში, გავაგრძელოთ თამაში. მეორე რაუნდი, ციტატა. მისმინე, მეუბნება ის. 2 დღის შემდეგ სასამართლო მაქვს. მათ უნდა გადაწყვიტონ, მიმიძღვის თუ არა ბრალი საკუთარი შვილის სიკვდილში. ის ამბობს, ერთი მითხარი როგორ აპირებს ღმერთი ჩემს გადარჩენას. ხო, მითხარი. მონა ალბათ მაიძულებდა სიმართლე მეთქვა, რომ ეს ტიპი გადამერჩინა, რომ საკუთარი თავი და ელენი გადამერჩინა, რომ მთელ დანარჩენ კაცობრიობას შევერთებოდით. იქნებ ეს კაცი და მისი ცოლიც შეერთდნენ, მაგრამ მაშინ ლექსი ყველგან გავრცელდება. მილიონობით ხალხი დაიხოცება. დანარჩენები კი მდუმარე სამყაროში იცხოვრებენ და მხოლოდ იმას ძილისპირული. ეს არის ძილისპირული. ნამდვილად. ლექსი რომ არ უნდა გავრცელდეს ყველგან, რომ ამან არ გამოიწვიოს ფატალური შედეგები, ეს რა თქმა უნდა არის ჩაკ პალანიკის ძილისპირული, რომელშიც ესეთი უცნაური ძილისპირულია ხალხს რომ ხოცავს. 3-3 გავაგრძელოთ. აი როგორც მოლოდინი ვქონდა, ესე უფრო ლაღად და თამამად თამაშობენ გუნდები. მესამე რაუნდი, დოკუმენტური. ახლა კი მოგიწევთ დაასახელოთ ერთგვარი კრებული, რომელიც მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მე-20 საუკუნის სამოციანებისა და მომდევნო წლების კულტურული ლანდშაფტის ჩამოყალიბებისთვის. ავტორი 21 წლის ასაკში რწმენის მსოფლიო კონგრესს დაესწრო, სადაც ძენ ბუდიზმის მკვლევრები გაიცნო. ამან დიდი გავლენა მოახდინა მის მსოფლმხედველობაზე. თქვენ მიერ გამოსაცნობი ნაშრომი დაყოფილია 4 ნაწილად და აერთიანებს ისეთ თემებს, როგორიცაა რელიგია, ბუნების ფილოსოფია და ღვთაებრივი ალქიმია.
საგულისხმოა, რომ წიგნის პირველი ნაწილის თავები მომზადებულია რადიო ლექციების სერიის მიხედვით, რომლებიც ბერკლის კომუნალური რადიოს მეშვეობით გადაიცემოდა. ბოლოს კი გეტყვით, რომ ნაშრომში ავტორი ადამიანური გონების საზღვრებს იკვლევს. სათაური კი დედამიწის მარჯვენა ნახევარსფეროს ცოდნასა და აწმყო დროის კულტურულ მახასიათებლებს აერთიანებს. ვერსია არ არის 30 წამი. სამი, 2, 1. ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება. ნაშრომი ცნობილ ინგლისელ სპიკერსა და აზიურ ფილოსოფიაში განსწავლულ პიროვნებას ეკუთვნის. საკუთარი ლექციების საშუალებით ავტორი ეწეოდა ბუდისტური, დაოისტური და ინდუისტური ფილოსოფიის პოპულარიზებას დასავლურ სამყაროში. გამოსაცნობი ნაწარმოები კი წარმოადგენს 1957 წლებში ჩაწერილი ლექციების კრებულს აზიური ცოდნის მეთოდებსა და იდეებზე, რომლებმაც აღმოსავლური სიბრძნე და თანამედროვეობა. აღმოსავლური სიბრძნე და თანამედროვეობა სწორი პასუხია, ნამდვილად. ასე ქვია ალან უოტსის ამ კრებულს აღმოსავლური სიბრძნე და თანამედროვეობა. მანამდეც იხსენებდა, ხო, სახელს, ხო, და ბოლოს ჩამოყალიბდა უკვე სწორი ფორმით. 4-3 ხდება ანგარიში, მეოთხე რაუნდი, სხვადასხვა. გამოიცანით ის, რაც ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილია. მასზე ნეტარი ავგუსტინე წერდა. თუ არავინ მეკითხება, ვიცი რაც არის. მაგრამ თუ ვინმე ახსნას მთხოვს, მაშინვე უძლური ვხდები. შეიძლება ითქვას, რომ მას ფორმა არ აქვს, მაგრამ კაი, დრო. დრო. და არასაკო, დრო. ძალიან ისეთი მცირე და ზედმეტად ფილოსოფიური მინიშნებაა. ფილოსოფიური კითხვა, მაგრამ საათი იცი რომ მენა დრო არის, გეკეთე. პასუხს გასცემ, მაგრამ და დრო ბერწიკში დაკარგულ დროის ძიება შემიძლია. ვახ. არა, ანუ მე იმის მინდა რომ მცირე, არაკონკრეტული და ფილოსოფიური ინფორმაცია გვაქვს მხოლოდ მიღებული მინიშნებად იმისთვის, რომ გავრისკოთ ამ ვერსიაზე, მაგრამ ეს სწორი პასუხი. დრო არის სწორი პასუხი. ნამდვილად ასევე ფილოსოფიურად მიუდგა, როგორც ჩანს, თეკლაც ამ საკითხს და ამიტომ სამი ქულაც მოემატა შესაბამისად გუნდს პიკნიკი მტკვრის პირას. კიდევ ბევრი საინტერესო ინფორმაცია იყო დროსთან დაკავშირებით, მაგრამ აღარ გვინდა, მოდი ამ სიღრმეებში ჩასვლა და ამის ნაცვლად ჯობია რომ ნახოთ შემეცნებითი ვიდეო რგოლი. ამერიკელი მწერალი ჩაკ პალანიკი 2002 წელს საშინელებათა ჟანრის სატირულ რომანს აქვეყნებს. რომანი მალევე ხდება პოპულარული და იგებს წიგნის გამყიდველთა ასოციაციის ჯილდოს. ასევე წარადგენენ ბრემ სტოკერის პრემიაზე. პალანიკი წიგნს აფუძნებს საკუთარი მამისა და ერთი აიდაჰოელი ქალის სასიყვარულო ისტორიაზე, როდესაც ქალის ყოფილი ქმარი ეჭვიანობის ნიადაგზე ესვრის წყვილს და სასიკვდილოდ მიატოვებს. წიგნი გაზეთის რეპორტიორ კარლ სტრიტორზე გვიყვება, რომელიც იკვლევს თუ რამ გამოიწვია ჩვილი ბავშვების სიკვდილიანობა დროის მცირე მონაკვეთში და მალევე გამოარკვევს, რომ ყველა ბავშვს დილის წინ ერთი და იგივე მომაკვდინებელი სიმღერა წაუკითხეს. გრძელდება წიგნების თარო, შემდეგი რაუნდი გვაქვს, რა თქმა უნდა, წინ, მეხუთე რაუნდი, ვიდეო შეკითხვა. გამოიცანით ავტორი, რომელიც მე-19 საუკუნის 30-იან წლებში სასულიერო პირის ოჯახში მოევლინა ქვეყნიერებას. განათლება თბილისისა და სტავროპოლის სასულიერო სემინარიებში მიიღო. რის შემდეგაც სინოდის კანცელარიაში მუშაობდა და პარალელურად სასულიერო სასწავლებელში აჭერს პიკნიკი. იყოს ანტონ ფურცელაძე. ანტონ ფურცელაძე. აი ამჯერად კი აღარ გაამართლა რისკმა თენგო, ეს არ არის სწორი პასუხი არა. ეს არ არის ანტონ ფურცელაძე. ამალთეა კი გააგრძელებს კითხვის მოსმენას. და პარალელურად სასულიერო სასწავლებელში ოსურ ენას ასწავლიდა.
მის სამწერლო მოღვაწეობას რაც შეეხება, მან მხოლოდ ერთი, მაგრამ ეპოქალური მნიშვნელობის ნაწარმოები დაგვიტოვა, რომლის შთაგონებითაც მოგვიანებით სერგო ფარაჯანოვმა და დოდო აბაშიძემ ცნობილი კინოსურათი შექმნეს. მოთხრობა მკაცრად აკრიტიკებს ბატონყმობას. მასში აღწერილია მე-19 საუკუნის პირველი ნახევრის საქართველოს რეალობა, სადაც ღმა უპირობოდ ემორჩილება ბატონს. ტექსტში კი ერთი ობიექტის მშენებლობას ახალგაზრდა დედისერთა ბიჭი ეწირება. ვერსია არის, როგორც ჩანს, აბა დავასახელეთ მაშინ ეს ავტორი. ისმენთ? 3 2 1 ვერ გაიხსენეთ. დასიხსენებდით რომ მითხრათ? სურამის ციხის ავტორს. სურამის ციხის ავტორს. ეს არის დანიელ ჭონქაძე, მეგობრებო. დანიელ ჭონქაძე არის სურამის ციხის ავტორი. სწორად მიხვდით, შეკითხვის არს, მაგრამ ავტორი არ გაგვახსენდა. სამწუხაროდ დანიელ ჭონქაძე თავადაც საკმაოდ ტრაგიკული ბედის ადამიანი, საკმაოდ ნაადრევად გარდაცვლილი, მაგრამ ესეთი ნაწარმოები შემოგვიტოვა ქართულ ლიტერატურაში. გავაგრძელოთ თამაში, მე-6 რაუნდი, ასოციაცია. სასოწარკვეთა, ოჯახი, იმედი, ციხე, სიღარიბე, ორსულობა, ბანკები, მასობრივი მიგრაცია, მქადაგებელი, გაფიცვა, ძალადობა, შრომის ბანაკი. აბა, რაზე გაიგე? რისხანების მტევნები. რისხანების მტევნები. ციხე? ციხე ხო თქვი? კი. ხო, ციხეში იყო. თავდაპირველ ციხიდან დაბრუნდა ეს. ბანკები? ბანკები ნუ ხო. ბანკები რელევანტურია მაგ საკუთარ. ორსულობა? ორსულობაც კი არის. ციხეში? ეს არის რისხანების მტევნები, ეს ორი პასუხია, ნამდვილად. ვერ დავაბნიე. იმიტომ რომ ჯონ სტეინბეკის აი სწორედ ამ რომანზე იყო საუბარი, რომელიც დაასახელა პიკნიკი მტკვრის პირას გუნდმა და სამი ქულაც დაიმატა საკუთარ აქტივში. გავაგრძელოთ თამაში. მე-7 რაუნდი, ავტორი. დაასახელეთ პოსტმოდერნისტი მწერალი, რომელიც ქვეყნიერებას გასული საუკუნის შუა წლებში მოევლინა უდიდეს და ისტორიულ ქალაქში. მამამისი ინჟინერი იყო და ავტორი მდიდარ, თუმცა დაღმავალი მაღალი ფენის ოჯახში გაიზარდა. მშობლების სურვილით. აი, უბრალოდ ვაღაცა და ბერნჰარდი, იმიტომ რომ დაღმავალი ახსენეთ და დაღმავალი ციგნი არის და. პოსტმოდერნისტი არის, ანუ მდიდარში არ დაბადებულ მამამისში არ. კი არის. არა. მდიდარი მეგონი არ ვიცი. ვახ, რა კარგი ვერსია. იმდენად კარგი ვერსია, ლამის სცენარისტ თხოვა რომ გადაწეროს ეს კითხვა თავიდან, მაგრამ არ არის სწორი პასუხი. არ არის სწორი პასუხი. მაგრამ კი, ყველაფერი ჩაჯდა, მაგრამ რომ მოისმენთ პასუხს, იმაზეც ჯდება, ამიტომ გავაგრძელებ შეკითხვას ამალთეასთვის, ყურადღებით. მშობლების სურვილით მან ადგილობრივ ტექნიკურ უნივერსიტეტში არქიტექტურის ფაკულტეტზე ჩააბარა. თუმცა სწავლა მალევე მიატოვა და გადაწყვიტა ცხოვრება სრულად მწერლობისთვის მიეწყო. მან 22-დან 30 წლამდე დედასთან ერთად იცხოვრა, რა პერიოდშიც საკუთარი პირველი რომანი დაწერა, რომელიც მდიდარი ოჯახის სამ თაობაზე გვიყვება. ჩვენი მეზობელი ქვეყნის ამ გამოჩენილი თანამედროვე რომანისტის მთავარი მიღწევა კი ლიტერატურის დარგში მოპოვებული ნობელის პრემიაა. ვერსია არ არის 30 წამი იფიქრეთ. სამი 2 1 ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება ამალთეასთვის. მწერალი 1952 წელს დაიბადა.
მისი შემოქმედების მთავარი ლაიტმოტივი მშობლიური ქალაქის სევდა და კულტურათა ჯახია. ბოლოს კი გეტყვით, რომ მისი ერთ-ერთი წიგნი 30 წლის ქემალისა და 18 წლის ფუსუნის სიყვარულის ისტორიას მოგვითხრობს. 3 2 მაჰფუზი იყოს უბრალოდ. მაჰფუზი. არა, არ იქნება. მაგრამ მეზობელი არა, ეგ არა. მაჰფუზი არ არის სწორი პასუხი, პირველ რიგში ამას გეტყვით. მეზობელი ნობელიანტები კი სულ უნდა მოძებნოთ ან რუსეთში, ან თურქეთში, იმიტომ რომ სომხეთს და აზერბაიჯანს არ ყავთ ნობელიანტები. შესაბამისად ეს წერალი არის ორჰან ფამუქი, მეგობრებო. ორჰან ფამუქი ნამდვილად. მისი შემოქმედების დიდი ნაწილი ეძღვნება სტამბულს და ეს დიდი და ნიშნულოვანი ისტორიული ქალაქიც სწორედ მის შემოქმედებაში არის სტამბოლი. დასანანია ვერ ავიღეთ ქულები ორჰან ფამუქზე, მაგრამ არ არის დასანანი ის, რომ ორი რაუნდი კიდევ გვაქვს სათამაშო. მერვე რაუნდი. ეკრანიზაცია. აჭერს პიკნიკი. ისმენ? აუ არა, დააღარავინ დარჩა. ისმენ თეკლა? ან დააღარავინ დარჩა. დააღარავინ დარჩა. კუნძულის, ანუ არ არის, სხვები არ გავდა სხვა ნაწილები ხო? ეს სწორი პასუხია, ეს არის დააღარავინ დარჩა. მაგამდე ის გოგო იყო მასწავლებელი კაცი, კაი ხარ აუში. მერე გავარჩიოთ ეკრანიზაცია. არ მაქვს ეს ეკრანიზაცია, ნანახი უნდა ვაღიარო და კარგია. ხო, ამიტომ არ ვიცი, სიამოვნებით ნახავ, იმიტომ რომ ლიტერატურული პირველწყარო ძალიან მიყვარს და სწორად დაიჭირეთ რაღაცა ნიშნები, როგორც ჩანს და მიიღეთ კიდევ 3 ქულა საკუთარ აქტივში. ბოლო რაუნდი გრჩება ლიტერატურულ რაუნდებში, გადავიდეთ შესაბამისად ამ რაუნდზე. ნაწარმოების რაუნდს წარმოგიდგენთ გამომცემლობა ინტელექტი. მე-9 რაუნდი ნაწარმოები. გამოიცანით ნაწარმოები, რომელიც მკითხველმა 21 საუკუნეში გაიცნო. იგი გამორჩეული ავტორის ბოლო წიგნია და აღსანიშნავია, რომ რამდენიმე 10 წლეულის განმავლობაში იწერებოდა. კრიტიკოსთა შეფასებით ეს უნდა ყოფილიყო ავტორის შემოქმედების მისი განვლილი გზის შეჯამება. შევხვდებით აგვისტოში. შევხვდებით აგვისტოში. კი. 10 წელი არ წერდა. არ გამოვრიცხავ, რომ შევხვდეთ აგვისტოში, მაგრამ ეს არ არის სწორი პასუხი, ნამდვილად. არა. ეს არ არის სწორი პასუხი, გავაგრძელებ შეკითხვას ამალთეასთვის. ყურადღებით. წიგნმა ქვეყნის მთავარი ლიტერატურული ჯილდო დაიმსახურა. ონლაინ გამოცემამ პუბლიკა იგი ქვეყნის 21 საუკუნის 10 საუკეთესო რომანში შეიყვანა. ნაწარმოებში იგრძნობა ავტორის ჩვეული წერის სტილი, რომელიც მკითხველს 60-იან წლებში გამოსული ფილმისთვის დაწერილ მის სცენარს გაახსენებს. გამოცნობას გაგიმარტივებ თუ გეტყვით, რომ ნაწარმოების მთხრობელს საგნები იზიდავს, რომლებიც შესაძლოა თხრობისთვის უფუნქციო იყოს. სწორედ ერთ-ერთი ასეთი არსებაა ის, რაც ნაწარმოების სათაურშიც გვხვდება. ვერსია არ არის 30 წამი გაქვთ ფიქრისთვის?
3 2 1 ამოიწურა 33 და დამატებითი მინიშნება ამალთეასთვის. გამოსაცნობი ნაწარმოები 2010 წელს გამოიცა და ცნობილი ქართველი მწერლისა და სცენარისტის უკანასკნელ რომანს წარმოადგენს. წიგნმა 2011 წელს პრემია საბა მოიპოვა წლის საუკეთესო რომანის კატეგორიაში. ნაწარმოების სათაურში კი მწერს ვხვდებით, რომლის გაადამიანურებული სახეც წიგნის მთავარ პერსონაჟად გვევლინება. 3 2 რამე თუ გაგახსენდებათ უბრალოდ ეგეთი წერი 3 2 1 კარგით თქვის პირას თუ მეხდით რა? ყოღო ქალაქში როგორ ქვია? ეს არის ყოღო ქალაქში, ეს სწორი პასუხი იქნებოდა. ერლო მახვლედიანის რომანს ქვია ყოღო ქალაქში, რომელშიც ძალიან საინტერესოა, სხვა შორის ჩვეულებრივი ადამიანური ამბავია მოყოლილი, ოღონდ ყოღოს თვალით. გავაგრძელოთ მეგობრებო, ოღონდ მანამდე მოდით შემეცნებითი ვიდეო რგოლი ვნახოთ და მერე გადავიდეთ ქართულ ეტაპზე. ინგლისელი დეტექტივების დედოფლად აღიარებული აგათა კრისტი 1929 წელს მისტიკის ჟანრის წიგნს აქვეყნებს. წიგნის ბრიტანული გამოცემის სათაური ემთხვევა ფრენკ გრინის დაწერილი მუსიკის სათაურს, რომელზეცაა აგებული თავად რომანი. წიგნი ამერიკაში ქვეყნდება სათაურით და აღარავინ დარჩა და 100 მილიონზე მეტი ეგზემპლარი იყიდება. ნაწარმოების დასაწყისში ერთმანეთისაგან სრულიად უცხო 10 ადამიანს განმარტოებულ კუნძულზე იწვევენ, თუმცა მასპინძლები არსად ჩანან. სიუჟეტი საბავშვო ლექსის მიხედვით ვითარდება, რომელშიც თითოეული სტრიქონი თითო მსხვერპლს შეესაბამება. გრძელდება წიგნების თარო, წინ ქართული ეტაპი გვაქვს, პირველი ქართული რაუნდი ისტორია. გამოიცანით ის, რაც საქართველოს ერთ-ერთ გამორჩეულ მეფეს უკავშირდება. მან ტახტის დაკავებისთანავე დაიმორჩილა ურჩი დიდებულები და გამოსაცნობი მოვლენაც ამის შედეგი. მოდი იყოს ფიცის წიგნი. ფიცის წიგნი. სწრაფი, რისკიანი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ არ არის სწორი. არ არის სწორი და ამჯერად პიკნიკისთვის გავაგრძელებ. ყველაფრის მიზეზი კახეთის მეფის შეპყრობა და კახეთ-ჰერეთის საქართველოს მიღმა დატოვების სურვილი იყო. ის ადგილი, სადაც ქართველთა მეფე განძის მოხელე ათაბაგს დაუპირისპირდა, დღევანდელი საინგილოს ტერიტორიაზეა. ბოლოს კი გეტყვით, რომ აღნიშნულ ბრძოლაში დავით მეოთხემ მტერს ახალი ტაქტიკური ხერხი შესთავაზა. რატო არაფრის, მაგრამ მითხარით ვერსია. რა ბრძოლა? კაი, 3 ცოტა ავიღე, დიდ ანუ მარტყოფის. განცად ახსენეთ ეს. 3 მარტყოფის ბრძოლა. მარტყოფი. ახალი ტაქტიკური ხერხი შესთავაზდა მძლავრი ფლანგური დარტყმებით, ფაქტობრივად პირველად დაამარცხა თურქ-სელჩუკთა არმია. ეს არის ერწუხის ბრძოლა, მეგობრებო, ერწუხის ბრძოლა, შესაბამისად არ არის სწორი მარტყოფი და შეგვიძლია უკვე შემდეგ რაუნდზეც გადავიდეთ. მეორე ქართული რაუნდი, გეოგრაფია. გამოიცანით ტოპონიმი, რომელიც დასავლეთ საქართველოში მდებარეობს. მის მთავარ მდინარეს რიონი წარმოადგენს. და ეკუთვნის ენგურის, კოდორის, სუფსისა და ნატანების ქვემო დინებები. რელიეფურად ტოპონიმი სამკუთხედის ფორმისაა. ფუძით შავ ზღვას ებჯინება, ხოლო წვერი ქალაქ ზესტაფონთან აქვს. კლიმატის მხრივ ზღვის დონიდან 200 მეტრამდე მდებარე ამ ერთგვარი ფართო სივრცისთვის მეტწილად დამახასიათებელია ტენიანი სუბტროპიკული ჰავა. ბოლოს კი გეტყვით, რომ ეს დაბლობი ამალთეა? კოლხეთის დაბლობი. ეს არის კოლხეთის დაბლობი, ეს სწორი პასუხია ნამდვილად. კოლხეთის დაბლობი დასავლეთ საქართველოს მრავალ მხარეს, მათ შორის სამეგრელო ზემოსვანეთს, იმერეთსა და აფხაზეთსაც მოიცავს. 13-5 ხდება ანგარიში, მესამე ქართული რაუნდი კულტურა. გამოიცანით დღესასწაული, რომელიც მოსავლის აღებასა და ნაყოფიერებასთან არის კავშირში.
საგულისხმოა, რომ იგი ადრე სექტემბრის ბოლოს იმართებოდა და 3 კვირას გრძელდებოდა. აი, ალავერდობა. დიდი ხანი გრძელდებოდა. ვა, შემოდგომა. ყოჩაღი ისევ ყოჩაღი, ეს სწორი პასუხია. ალავერდობა. ჩემთვის ისევ არასაკმარისი ინფორმაცია იყო ამ კითხვის გამოსაცნობად, მაგრამ პიკნიკი ისევ მშვენივრად თამაშობს. წინა თამაში ისა არ იყოს სხვათა შორის, რომელშიც საბოლოოდ დამარცხდნენ, მაგრამ თამაში მშვენიერი ჩაატარეს. მეგობრებო, ამგვარად ამოვწურეთ ქართული ეტაპი, ზოგად რაუნდებს მივადექით და ხელოვნების რაუნდზე მოთამაშეები დარჩით. თენგო, გიორგი, პირველი ზოგადი რაუნდი, ხელოვნება. გამოიცანით ხელოვანი, რომელიც გასული საუკუნის 50-იან წლებში დაიბადა ევროპაში. თავდაპირველად ციურიხის თეატრში სასცენო მსახიობი იყო. მოგვიანებით კი 20 წლის განმავლობაში სერიალებში თამაშობდა. კარიერის განმავლობაში მოპოვებული აქვს ისეთი ჯილდოები, როგორიცაა 2 ოსკარი, ოქროს გლობუსი და ბაფტა. პირველი მნიშვნელოვანი როლი მან 53 წლის ასაკში შეასრულა კვენტინ ტარანტინოს ფილმში „უსახელო ნაბიჯვრები“, რომლისთვისაც ოსკარიც მოიგო მეორეხარისხოვანი როლის შესრულებისთვის. ნათამაშები აქვს ისეთ ფილმებში, როგორებიცაა „ნულოვანი თეორემა“, „ფრანკენშტეინი“ და „დრაკულა“. მისი როლები ხშირად ერთმანეთის ანტიპოდებია. ასრულებს როგორც ებრაელებზე მონადირე ჰანს ლანდას, ისე მონის გამათავისუფლებელ დოქტორ კინგ შულცის როლს. 3 ოსკარი სააკი იყოს უბრალოდ. რახან ახალ ფრანკენშტეინში არის? არა, არ არის ეს ადამიანი. ოსკარ აიზეკი ეს არ არის სწორი პასუხი. გიორგის თუ აქვს ვერსია? მივიხსენებ, მივხვდი, მაგრამ არა, ხო. ეს არის კრისტოფ უოლცი, მეგობრებო. კრისტოფ უოლცი, რომელმაც ესეთი ნაცისტის სახე შემოგვიტოვა ტარანტინოს ფილმში შესანიშნავად შესრულებული როლით. მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. თეკლა, გუგა, მეცნიერების რაუნდს წარმოგიდგენთ PSP. მეორე ზოგადი რაუნდი, მეცნიერება. გამოიცანით ადამიანი, რომელიც გასული საუკუნის პირველ მეოთხედში დაიბადა. ჩიკაგოს უნივერსიტეტში სწავლისას მოექცა ეგრეთ წოდებული ჩიკაგოს სკოლის გიგანტების ჩარლზ მერიამისა და ჰაროლდ ლაუესელის გავლენის ქვეშ. სწორედ მათ ჩაუნერგეს იდეა, რომ პოლიტიკა უნდა შეისწავლებოდეს ემპირიულად, ფაქტებზე დაყრდნობით და არა მხოლოდ მშრალი იურიდიული ინსტიტუტების ანალიზით. მისი სახელი 2 დიდ კონცეფციასთან ასოცირდება. ესენია სტრუქტურულ-ფუნქციონალური მიდგომა და პოლიტიკური და სამოქალაქო კულტურა. ეს უკანასკნელი მან 1963 წელს სიდნი ვერბასთან ერთად გამოცემულ ეპოქალურ ნაშრომში დაამუშავა. ბოლოს გეტყვით, რომ გამოსაცნობმა ამერიკელმა პოლიტიკის მეცნიერმა ფუნდამენტური როლი ითამაშა შედარებითი პოლიტიკისა და პოლიტიკური კულტურის კვლევის თანამედროვე სტანდარტების ჩამოყალიბებაში. 3, 2, 1. ეს ადამიანი ყოფილა გაბრიელ ალმონდი. სმენიათ? არა უშავს. სპორტის რაუნდზე გადავიდეთ. სანდრო, ლიზა, მესამე ზოგადი რაუნდი, სპორტი. თქვენ უნდა გამოიცნოთ ატრიბუტი, რომელიც მე-19 საუკუნიდან აქტიურად გამოიყენება. ეტიმოლოგიურად მისი აღნიშნული ტერმინი სავარაუდოდ შოტლანდიური სიტყვიდან მომდინარეობს და დარტყმას ნიშნავს. სპორტის სახეობების მიხედვით განსხვავდება მისი დამზადების ტექნოლოგია და მასალა. თავდაპირველად ხისგან ამზადებდნენ. თუმცა დღესდღეობით ძირითადად ვულკანიზებული რეზინისგან მზადდება და თამაში ლიზა ბურთი. ეს არ არის სწორი პასუხი. ეს არ არის სწორი პასუხი და გავაგზელებ შეკითხვას სანდროსთვის. ვულკანიზებული რეზინისგან მზადდება და თამაშში გამოყენებამდე იყინება, რათა უკეთ ისრიალოს.
ბოლოს გეტყვით, რომ თამაშის ცვლელობისას გამოსაცნობნივთ შეუძლია ძალიან დიდი, დაახლოებით 160 კმ/სთ სიჩქარის განვითარება. შაიბა. ეს არის შაიბა, ეს სწორი პასუხია. ნამდვილად მოგვიანებით ლიზაც მიხვდა, რაზე იყო საუბარი, როცა გაიყინა ყველაფერი და სრიალი დაიწყო. გასაგები გახდა, რომ ჰოკეიზე უნდა გადავსულიყავით. შაიბა სწორი პასუხია. რა უნდა ვქნათ? უნდა ვქნათ ის, რომ ნახოთ შემეცნებითი ვიდეორგოლი, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ წიგნების თაროს 22 სეზონის პარტნიორია გამომცემლობა ინტელექტი და ასევე ჩვენი პარტნიორია PSP. მოდი ვნახოთ ვიდეორგოლი და მერე ბლიცი. ჰოლივუდის ავსტრიელი მსახიობი კრისტოფ ვოლცი 1956 წელს იბადება ქალაქ ვენაში. კარიერის დასაწყისში დიდი ხანი ევროპულ სატელევიზიო სერიალებში თამაშობს და კარიერის მიტოვებაზეც კი ფიქრობს. მისთვის გარდამტეხი აღმოჩნდება 2009 წელი, როდესაც კვენტინ ტარანტინოს ფილმში „უსახელო ნაბიჯვრებში“ ჰანს ლანდას როლს შეასრულებს და რეჟისორისვე სიტყვებით ფილმს გადაარჩენს, რადგან ამ როლზე შესაფერის მსახიობს ვერ პოულობდა. ერთ ღამეში ჰოლივუდის სუპერვარსკვლავი ხდება და მალევე აღიარებას მოიპოვებს, რამე თუ დღეისათვის მოგებული აქვს 2 ოსკარი. მისი დაუჯერებელი ტრიუმფი და ჰოლივუდის დაპყრობა საუკეთესოდ შეგვიძლია გამოვხატოთ მისივე პერსონაჟის ცნობილი ფრაზით „ბინგო“. წიგნების თაროს გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. გრძელდება წიგნების თარო, ჩვენ თამაშობთ 22 სეზონის ჯგუფური ეტაპის მესამე ტურის თამაშს, რომელშიც პიკნიკი გზის კი არა და მტკვრის პირას. პიკნიკი მტკვრის პირას უპირისპირდება ამალთეას. იცი რა, ორი ნაწარმოების სინთეზი რო არის, ძალიან რთულია, რომ პიკნიკი გზის პირას და ფიქრი მტკვრის პირას და ჩანაფიქრიც ეგ იყო ყოველ შემთხვევაში. შესაბამისად, ჩვენ მივადექით ბლიცის ეტაპს, რომელშიც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან თენგო და გიორგი. ბლიცი უნდა ვითამაშოთ, რათა გამოვარკვიოთ საბოლოო თამაშის გამარჯვებული და პირველ თენგომ უნდა ითამაშოს, თუ მზად ხარ. მზად. დავიწყოთ ბლიცი თენგოსთან. დავიწყოთ. სადავი მწერალია ვიქტორ ჰიუგო. ფრანკი. სწორედ ვის პერსონაჟია ხევისბერი გოჩა? შადე. ყაზბეგი რაინას დაეწერა გარგანტუა და პანტაგრუელი? ფრანკი. სწორედ სადავი მითოლოგიაში გვხვდება ამატერასუ, იაპონურ ვინ დაწერა ღვთაებრივი კომედია? დანტე. სწორედ კომიქსებში რას ხელს ვიწვევთ ალან სკოტს? შადე. მწვანე ლამპარი ორუელთა როგორი შიფრება მშვიდ სამინი? შედაბის სამინი. სწორედ ვის წიგნია უკანასკნელი მოჰიკანი? კუმარი. სწორედ სადავი ეპოსია სიმღერა როლანდზე? ფრანკი. სწორედ ვის წიგნია ყალბი ფული მჭრელები? ჟიდი. სწორედ ვის პერსონაჟია ლოგენ 9-თა? შადე. აბერკრომბის ვის ლექსია ფარშავანგები ქალაქში? იავშული. სწორედ ოლკითა როგორია ფროდო? ეგეც. სწორედ ჰოლდოს აქციის საოცარი ახალი? საყვარ. სწორედ კოლისთა რომელი რაიონიდან აკეთნის სევერი? მეთორე. სწორედ რომელი ნაწარმოების გმირია ჯონ სილვერი? განსაკუთრებით. სწორედ როვლინგთა რა ქვია ჯადოქრების ბანკს? გრიგოს. სწორედ რომ მწერალთან ხვდებით ზღვამიწეთს? ლაგველი. სწორედ ვინ დაამარცხა მედუზა გორგონა? თავებსმა. პერსევსმა, მარსელ პრუსტის დაკარგული დროის? ძიებაში. სწორედ რომელი წიგნის გმირია ტომ ჯოუდი? შადე. მრისხანების სტევნები სადავი ნობელიანტია ჟოზე სარამაგუ? პორტუგალია. სწორედ რომელი ნაწარმოების პერსონაჟია სანჩო პანსა? დონკიხოტი. სწორედ ვისი რომანია ბუსტა ბატონი? გოლინგი. სწორედ რომელ წიგნში ხვდებით ჯულიან სორელს? წესარეშავი. სწორია, დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და თენგომ დააგროვა 19 სწორი პასუხი, აპლოდისმენტები მას. მე კი ვინაცვლებ გიორგისთან, რომელიც ასევე ითამაშებს ახლა ბლიცს. მზად ხარ გიორგი? დავიწყოთ. დავიწყოთ ბლიცი გიორგისთან. დავიწყოთ. სადავი მწერალია გოეთე. ფრანკი. გერმანელი ვის პერსონაჟია ალდა კეთელაური? შენდი. ვაჟას რაინას დაიწერა მე კლაუდიუსი? ინგლისური. სწორედ სადავი მითოლოგიაში ხვდება ვალჰალა? ოსკანელიური. სწორედ ვის ნაწარმოებია დეკამერონი? ბოგაჩო. სწორედ კომიქსებში რას ეხება თვითონ კეროლ დენვერს? შენვე. კაპიტანი მარველი ორუელთა როგორი შიფრება ჭეშ სამინი? ჭეშმარიტებს სამის. სწორედ ვის წიგნია მოხუცი და ზღვა? ჰემინგუეი. სწორედ სადრო ეპოსია ბეოვულფი? ფრანგული. ინგლისური ვის წიგნია პინგვინთან კუნძული? შენდი. ფრანსის რომელ მწერალთან ხვდებით ვინის და ელენს? შენდი. სანდერსონი ვის ლექსია მე და ღამე? გალაქტინი. სწორედ ოლკითა რაგვარია სემი? გემში. სწორედ მიხელ ბულგაკოვის ოსტატი და? მარგარიტა. სწორედ კოლინსთა რა ქვია პანემის კაპიტოლიმ. სნოუ რომელი ნაწარმოების გმირია დიკ სენდი? შენდი. 15 წლის კაპიტანი როულინგთა რა ქვია ჰოგვორტსთან ახლო მდებარე სოფელს? შენდი. ჰოქსმიდი რომელ მწერალთან ხვდებით ჩუახმელეთს? ტოლკინ. სწორია, ვინ დაამარცხა მინოტავრი? შენდი. თეზევსმა მარსელ პრუსტის ნაპოვნი? შენდი. დრო რომელ წიგნში ხვდებით ჰოლდენ კოლფილდს? წვანეგზა. თამაში ჭაობის ხანაში სადავი ნობელიანტია კნუს სამსუნი? ნორვეგიელი. სწორია, სერვანტესთან რომელი რეგიონიდანაა დონ კიხოტი? შენდი. ლა-მანჩა ვისი რომანია რობინზონ კრუზო? დეფ. სწორია, დრო ამოიწურა.
დრო ამოიწურა, გიორგიმ დააგროვა 11 სწორი პასუხი და დაბრუნდით მეგობრებო სათამაშო მაგიდებთან, რომ გამოვაცხადოთ საბოლოო ანგარიში. საბოლოოდ ანგარიშით 36-16 იმარჯვებს პიკნიკი მტკვრის პირას და აპლოდისმენტები დავაჯილდოვოთ. ნანატრი გამარჯვება, როგორც იქნა სეზონში. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ მშვენიერი თამაში იყო წინა, მაგრამ საბოლოოდ იმ თამაშში შეტრიალდა ყველაფერი პიკნიკის საწინააღმდეგოდ. აი ამჯერად კი პიკნიკმა მოიპოვა გამარჯვება და კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ძალიან ძლიერი გუნდია მიუხედავად იმისა, რომ სეზონს დაემშვიდობება ამ თამაშის შემდეგ. აპლოდისმენტებით შესაბამისად გავაცილოთ სეზონიდან პიკნიკის პირას. და ასევე აპლოდისმენტები არ გავიშუროთ ამალთეასთვის. ასევე მიუხედავად იმისა, რომ ისინიც დაემშვიდობებიან სეზონს ამ თამაშის შემდეგ, მეგობრებო, გული არ გაიტეხოთ, რა ვიცი, იმედი ვიქონიოთ, რომ კიდევ გიხილავთ წიგნების თაროში. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ ამალთეას. მაყურებელს კი დაგემშვიდობებით. იმედი ვიქონიოთ, რომ მეც მიხილავთ კიდევ წიგნების თაროში, ამისთვის უნდა უყუროთ ჩვენს შოუს და უგულშემატკივრად გუნდებს საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტში. ნახვამდის. ვერ მასწავლიჭკუას, მასწავლიჭკუას, მასწავლინე. ვერ მასწავლიჭკუას, მასწავლიჭკუას, მასწავლინე.